მეგობრებო, ვაგზელებთ საუბარს კონკრეტულ პროგრამებთან და კავშირებით. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ დღეს განათლების სისტემასთან არი დაკავშირებული და როგორ წარმოგვიდგენია ჩვენ საფეხურებრივი განათლება და რას ნიშნავს პირველი რიგში საბავშვო ბაღი. საბავშვო ბაღი საქართველოსში, უნდა იყოს სრულად დაფინანსებული სახელმწიფო მეერე. სტანდარტებს იღებს სახელმწიფო, ანუ შეუნდა ეცეროს რომ საქმწიფო კვებაზე და საბსკულტურات ყველაფერი უფასოა. საერთოდ განათლება არის უფასო და საბავშვო ბაღი არის, რა თქმა უნდა, უფასო. რა კვეების პროდუქტებს იღებენ ადამიანები, იღებენ ბავშვები, ამას განსაზღვრავს განათლების საბჭო. აი რომ ის არჩევაზეც ვილაპარაკეთ ჩვენ უკვე განათლების სამ Bộდან გამომდინარე არავითარი აი ერთი მნიშვნელოვანი ხაზგასმა იქნება განათლების სამ Bộს დაბულებაში რომ ესე იგი სხვადასხვა ქალაქში შეიძლება სხვადასხვა სხვადასხვა ფასი იყოს ერთის მომსახურებას აბავშო ბაღში გაჩნია პროდუქტების ფასი როგორ არის იმ რეგიონში და შესაბამისად ფასიდან გამომდინარეობს ყველა ფერი საბავშვო ბაღში ყובה უფასო ყების пасыებს და რაციონს და ყველაფერს კალორიები როგორ უნდა მიიღო ამ ამას აწესებს ხალხის მეერარჩეული განათლების საბჭოს სპეციალური კომისია უნივერსიტეტია ეხლა დამოკიდებული ვართ იმაზე განათლების გამგებელი მეერი გუბერნატორია რა ბატონებო ხალხის მეერარჩეული განათლების საბჭო да мисмерчен хнили специалური комисия адген сорет ракалориებით რაუნდა მიიღონ როგორ უნდა მიიღონ და შესაბამისად უნკაცრესი კონტროლი იქნება დაცესებული კვების პროდუქტების ხარესხზე ანუ ყველა ბავშვი სახელმწიფო კვებაფაზია ყველა ესე იგი კვების რაციონს და ამას ყველაფერს განსაზღვრავს გარანტების საბჭოს მიერ შექმნილი კომისია რომ დაცული იყოს რომ ჯანმრთელი ბავშვები ყავდეს ქვეყანაში შემდგომ ეს არის ფიზიკური ჯამრთელობა, ეხლა სულიერი ჯამრთელობა სანდაკავშირებით. ყველა საბავშვო ბახში, უნდა ყავდეს ჩვენ საბავშვო ბახში ბახში უნდა დასტაბილდეს ცეკვას, იცებდეს, ცეკვის, მუსიკის, ხატვის, ესე იგი, ის რაც სიმღერის, აი ეს 4 რამ უნდა იყოს ბახში, უყე როგორც მივიდა საბავშვო ბახში, მშობელი და მთელი საზოგადოება უნდა იყოს დარწმუნებული რომ იქ არის э калорийები შესაბამისად ის იქ არის ყველაფერი აი რაც დაკავშირებულია სულიერებასთან ანუ პავში უკესტავობს ვიმეორებ სიმღერას ცეკვას მუსიკას ხატვას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ყველას აბავშობახში არის კლუბი რომელშიც თქვა აი ცნობილი ადამიანები არიან აი ეს იმ წერლები, მხატვრები, ნუ გაჩნია რომელი რაიონში ვინ არის, რომ აი იმ ადამიანებთან შეხვედრის და რაღაც კონდეს. ყველას აბავშობახში, ბავშვი თავიდანვე ეჩევა, რომ როგორც კი სწავლობს ანბანს, машинვე ეჩევა, რომ გამოფენები, ეს შეიძლება სტანდარტიც იყოს, რომ ვინყავს ქვეყანას დიდი წერლობა, დიდი მხატვრობა, დიდი მუსიკა, დიდი სპორტი zecinebi ძალიან ბევრი უნდა იყოს ბავშვი თავიდანვე უნდა უқуრებდეს სკოლა ბავშვო ბახში webghis tqaosans unda uqurebdes did mcerlebs chwensas ro es zignebi igos da massalobeli khshirat undeobnevd da ai bavshebo kwentvis ai as aris qolapheri rats chemdogmshi dagchirdebat ro qolapheri es aikitkhot esegi vimeoreb me ar maqs asholeba ro tslat visaubro imetorom khuti 6 utiani 7 utiani es programebi eqla vime ikitkhaws ro es rogor sheileba zneliar tuliya batonebo araferi rtuli arari tu arsebobs politikurineba me rotsats kalakis ви виқаვი ვიдრე ვიқаვი ქალაქის მერი საბავშვო ბაღები იყო აბსოლუტურად სახელმწიფო დაფინანსებაზე მთელი ქვეყნის მასშტაბით 10000 ბავშვი იყო და აქედან 9000-ზე მეტი ზოგი განგარიში 9700-დან 9500 იყო მხოლოდ ქუთაისში და ანალოგიური რაც მე ვთქვი რომ დაგაკეთეს მომوارში ჩვენ შევქნილობთ ხონდა სამწუხაროდ ეს ყველაფერი დაანგრია ლომაიამ საბავშვო ბაღში იწება ყველაფერი საბავშვო ბაღში ადამე ბავშვი უნდა კვებਿਤ კარგათი კვებობოდეს, წიგნის უნდა წიგნი უნდა შეიყაროს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სახელवान ადამიანებთან ურთიერთობა უკვე უნდა დაიწყოს. აი, როგორ საბავშვო ბაღზე ლაპარაკობს მეცნიერთა კონგრესი თავის პროგრამაში. რეალუზე რეალურია თანაც რაც ვთქვი, ის უკვე გაკეთდა და იყო ქუთაისში.